აი აქ. ხო, და გადის გალათას ხიდი. გალათას ხიდი, გალათას ბოსი. ვის ბოსფორია? გალათას ბოსი. ეს არის და ჩვენ რო გავიარეთ ის კი. არა, ჩვენ მან არ გაგვილია, ეს არის იმის ქვეშ გავიარეთ, მან ხიდის ქვეშ. ეს არის ბოსფორის ხიდი. იქ გადის ჩვენი მეტრო, ხო ეგრე ვარ? კი ბატონო. მაგრამ არ მახსოვს ასე გახსნილი. არა, ქვეშ იმის ბოსფორის ქვეშ გავდივარ. და მეთქი ზევი გადა. რაღაცა ისე კი ვიკლებით ხოლმე იქ მოსხედავთ როგორ გამომეფარავი. იქით რო ჩანს დასახლე, ის არის დოლმაბაღჩე? აი აი ნახე ეს დიდი გემი რო დგას, აი ეს რო ჩანს ის კი არა, ცოტა აი ის უკან რა არის დოლმაბაღჩე. იქით ჩანს აი სულ პირდაპირ რაღაც, ისიც რაღაც ისეთი ლამაზია.